თავიდან არ მეგონა თუ ეს პროექტი ევროპის ონლაინ ჩემპიონატი საერთოდ იმუშავებდა, იმიტომ რომ რაღაცების ონლაინ გაკეთება დღევანდელ დღეს, როდესაც ჭადრას კომპიუტერი უფრო უკეთ თამაშობს, ვიდრე მოთამაშე, ძალიან რთულია და ძალიან დიდ რისკების ქვეშ იყო. Ქალების კატეგორიაში პირველი ადგილი დავიკავე. Ისეთი გახარებულები ვიყავით და ისეთი მონდომებულები, რომ საერთოდ ტურნირის თამაშის საშუალება გვექნებოდა და ტურნირს კარგად მომზადებული შევხვდი, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო მქონდა, რომ მომზადებულიყავი და მხოლოდ ეს ორი ტურნირის თამაში მომიწია ფაქტიურად წელს. ტიტულების თვალსაზრისით კარგი როლი ითამაშა, მაგრამ მეორე მხრივ მთელი დაგეგმილი საკლუბო ჩემპიონატები, სხვადასხვა ქვეყნის ტურნირები, ოფენები, ყველაფერი გადაგვედო. ფაქტიურად სამსახურის გარეშე დავჭირდი. მაგნუსზე თამაშე 2015 წელს, მე მგონი და აუ ყველასთვის შოკი იყო პრინციპში, რომ ქალმა როგორ შეიძლება მაგნუს კარლსენთან, რომელსაც 2008 რაღაცა ჰქონდა უკვე რეიტინგი, გააკეთოს აიმის შავი ფიგურები. როდესაც მეტოქეს ეთამაშები, ვინ არის, როგორ არის, როგორ ფიქრობს, აი ეს ძალიან მიყვარს ამების გარკვევა და ამებზე ფიქრი, რომ როგორი ადამიანია და როგორი ტიპაჟია და სად შეიძლება რომ შევეჯიბრო და სად ჯობია რომელ არენაზე რომ ვებრძოლო. ზუსტი წერტილი დაიჭირო, ძლიერი მხარები გამოავლინო, ზოგჯერ არის რომ პირიქით ადამიანი რაღაცით ამაყობს და ის მისი ძლიერი მხარეა და ზუსტად იქ უნდა უპოვო, რომ იცი რომ იქ წამოვა. და იქ თუ რაღაცას უპოვი თავის ძლიერ მხარეში, კიდე უფრო მაგარი იქნება და ამიტომ მიყვარს, რომ ძალიან ემოციურია და აი ყოველჯერზე სიახლესთან არის დაკავშირებული, რომ სულ ახალი და ახალი რაღაცები უნდა ეძებო, ყოველი პარტიასთვის უნდა მოემზადო, რომ ახალი რაღაცა შესთავაზო მეტოქეს. ამის ძალიან დიდი სიხარული იყო ალბათ. თან მითუმეტეს არ ველოდით ამ წარმატებას, იმიტომ რომ ჩვენ ნომერ პირველი მოთამაშე ნანა ძაგნიძე მაგ დროს ორს უათით. ყველა ფიქრობდით რომ ეს ამაზე თუ გავალთ რაღაცა კარგი იქნება, მაგრამ ისე გამოვიდა და პირველი პარტია, ანუ პირველი მატჩი გავაკეთეთ ფრე რუსეთთან. და მე ყველა მატჩი მოვიგეთ, 8 მატჩი მოვიგეთ, ჩინეთს მოვიგეთ. ინდოეთს მოუგეთ, რა ვიცი, ვინც გუნდები არიან, სომხებს მოუგეთ. ეს იყო ჩინეთში. ძალიან მაგარი პერიოდი იყო, იმიტომ რომ მთელ საქართველოს გაუხარდა მართლა ჩვენი ეს წარმატება და ყველანი გველოცავდნენ და ეგ იყო პირველი შემთხვევა ალბათ, როცა ქუჩაში გცნობდნენ. მანამდე ეგეთი რაღაცა არ ყოფილა. კაცების დიდოსტატის წოდება მოიპოვე. ყველაზე უმაღლესი რაღაცის გაკეთება შეიძლება ჭადრაკში. თუ როცა დიდო სტატი ხდები მამაკაცთან შორის. ხალთა გრანპრიშიც გავიმარჯვია, მაგრამ ეგ იყო მაინც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეგ იყო. ესე ითვლება რა, რომ რეიტინგების მიხედვით ითვლება, რომ კაცები უკეთ თამაშობენ, მაგრამ ოლგარებმა დაამტკიცეს. мама мисе газарда деби полгареби ро бюдити софлио 20 ელში შედიოდა ამოკაცთა შორის და ანუ ეს ფაქტი ანტკეცებს იმას რომ ნებისმიერ ქალს შეუძლია რომ ითამაშოს და რაღაც 10-ელისთვის софლიო 10-ელისთვის 20-ელისთვის იბრძოლოს მასაში ქალებიც უფრო ნაკლები არიან მოჭადრაკეები ვიდრე მამაკაცები
სანამ ქალებს ჭადრაკი ესე ცალკე იქნება ყოველთვის უფრო ცუდად ითამაშებენ ქალები ესე ვიდან მინდოდა რომ ექიმი გამოსულიყავი. თამბაბუა ჩემს მეუბნებოდა ხომ შენ ისეთი ჭკვენი ხარ დოქტორი უნდა გამოხვიდე. ხანდა რაღაცა მერე დავივიწყე ეგ საქმე. და ეგიდი. დავიბადე ქალაქ ბათუმში 1997 წლის 1 იანვარს მამა ჩემის დაბადების დღეზე. Რაც მეორე შვილი ვიყავი ოჯახში და ჩემს მერე გაჩნდნენ ჩემი ძმები ტყუპები. მათემატიკა იყო ჩემთვის ყველაზე მარტივი საგანი, ალბათ ყველასთვის რთულია და ყველაზე მარტივი იყო ჩემთვის და მათემატიკასთან დაკავშირებული საგნებიც ესევე მარტივი იყო. მაგრამ ეს მოჭადრაკებისთვის არ არის ისეთი ფაქტი, იმიტომ რომ ჭადრაკი თავარი მაინც ფანტაზიაა და გათვლის უნარი, ინტუიცია და სხვა რაღაცებიც უფრო მუშაობს, მახსოვრობა და ბევრი მოჭადრაკი არა ახლა მათემატიკაში ძლიერი, ზოგ სხვა რაღაცები უფრო უყვარს. კავშირგაბმულობის ინჟინერი ვარ ხო? რაღაცნაირად ისე ავირჩი რომ ევროპის ჩემპიონატზე მივდიოდი 18 წლამდე გოგონებში და რაღაც ისე იყო ეს გამოცდების დალაგებული გადავწყვიტეს პროფესია ამერჩი. სხვა პროფესიებზე უკვე რაღაც გამოცდას ვეღარ ვასწრებდი მე მგონი. ალბათ 10 წელია უკვე აქეთ ცხოვრობ. ბათუმია მაინც ჩემთვის საყვარელი ქალაქი, იმიტომ რომ სხვა ძალიან მიყვარს და ის სხვა და სხვასთან დაკავშირებული მოვლენები და მომენტები და ბავშვობა, რომელ ქალაქსაც უკავშირდება, მე ის ქალაქი უფრო თბილი ხდება და არა, უფრო საყვარელი. და რა თქმა ქალი იქნება დამოუკიდებელი და თავის თავში დარწმუნებული და რეალიზებული უფრო კარგია საზოგადოებისთვის. ქალები საქართველოში განსაკუთრებით ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ კარგად, უკეთესად მამაკაცებზე. ესეთი მომენტები იყო, რომ როდესაც მამაკაცზე თამაშები მაგალითად და რაღაცნაირ ზაფხულის ტურნირზე თამაშობ და ცოტა ისე გაცვია რა, როგორც საზაფხულო ჩაცმა შეეფერება. არა, ყველა კონცენტრირებულია იმ დაფასთან, არიან ეგეთი მოჭადრაკეები სამწუხაროდ და თუ მოგიგებენ, მაშინ ყველაფერი კარგად არის და თუ შენ მოგე, მე უკვე კაცები ბრასდებიან ხოლმე და გეუბნებიან, რომ რაღაცა არიყავი, შესაბამისად ჩაცმულიან, რაღაცა ისე დამოიწვიან რაღაცა ეგეთი. ჯელტმანური სპორტიც არის, რომ არ შეაწუხო მეტოქე, შენ თვითონ კარგად უნდა მოიგზე დაფასთან, ეს ხელის ჩამორთვის რიტუალიც ესე ვთქვათ, მაინც მოწინააღმდეგის პატივის ცემაზეა დაყრდნობილი და საერთოდ აი მეტოქეს რო პატივი უნდა სცე და შენ თვითონა ჩვენ თავს პატივი უნდა სცე, რომ ან ფიქრის დროს და რაღაცების დროს მეტოქე არ შეაწუხო, ეგ ბევრ სპორტში არ არის, სხვა სპორტში პირიქით არის, რომ რაღაცა უნდა გამოიყვანო მეტოქე წყობიდან, რომ მერე ადგე და მოუგო და ეგ ჭადრაკში ეს განსხვავებები არის. Thank you.
რაღაცით გავს ცხოვრება ჭადრაკს, იმიტომ რომ როგორ ჭადრაკში ცხოვრებაში რაღაცებს აწყობ, რაღაცებს გეგმავ. მაგრამ ისეთი განსხვავება ძალიან ფუნდამენტური, იმიტომ რომ ჭადრაკში ყოველთვის შეგიძლია რომ მეორე პარტია ითამაშო, მეორე დღეს ამ პარტიას თუ წააგებ და უხეშეცდომებს დაუშვებ, ყოველთვის გაქვს მეორე შანსი რომ რაღაცები გამოასწორო და სხვა პარტია უკეთესად ითამაშო და ცხოვრებაში ხანდახან ისეთი შეცდომები შეიძლება დაუშვა რომ ვეღარ გამოასწორებ და მეორე შანსი აღარ გექნება.